ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ხელოვნების სასახლე თამამად შეიძლება ითქვას, რომ მასპინძლობს განსაკუთრებულ გამოფენას. ეს გახლავთ ცნობილი კოლექციონერი, ყოველ შემთხვევაში საქართველოში შეიძლება არ იყოს ესეთი ცნობილი, მაგრამ დღეს უკვე ყველამ გაიცნო, დავით კობახიძე, ეს არის ჩვენი თანამემამულე, რომელიც 20 წელზე მეტი ხანია, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს. და მან გამოგვიგზავნა ეს კოლექცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართველი დამთვალიერებელი გაეცნო პიკასოს, კანდინსკის, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო კანდინსკი, იმიტომ რომ საქართველოში არასოდეს არ გამოფენილა, კანდინსკის აბსტრაქცია გამოფენილი, პიკასოს ნამუშევარია პორტრეტი. ძალიან საინტერესო მხატვარი არის მაქსიმილიან ლუსე, მე-19 საუკუნის მიწურულის, რომელსაც ნეოიმპრესიონისტად არის ცნობილი მისი ნამუშევარი, ჰოლანდიელი ფერმწერის, ფაბერის პეიზაჟისტი მხატვარი იყო ფაბერი, მისი ნამუშევარი, რომელიც სხვა შორის მუზეუმს გადასაჩუქრათ დავით კობახიძემ, და გიგო გაბაშვილი. სამი ნამუშევარია, სამივე ძალიან საინტერესოა. იგი შესრულებულია საგანგებოდ ერთ-ერთი ამერიკელი კოლექციონერისთვის, ეს გახლავთ შუა აზიის თემაზე შესრულებული ნამუშევრები, და რუსი მხატვარი ფრანც რუბო მოგეხსენებათ, ის იყო ბატალისტი მხატვარი, ოსტატი პანორამული ნამუშევრების, რომელიც თბილისში მოღვაწეობდა გარკვეული პერიოდი და მეფის ნაცვლის დავალებით ასრულებდა სამხედრო ისტორიული მუზეუმისთვის ნამუშევრებს. ეს გამოფენილი ნამუშევრები ცხადია დიდ მნიშვნელობას იძენს და მით უმეტეს ძალიან მოხარულები ვართ ჩვენ, რომ დამთვალიერებელი არ წყდება და ძალიან ბევრი მაყურებელი და მნახველი მოდის ხელოვნების სასახლეში.